ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მონაკვეთია რიკოთის უღელტეხილის. პირველი რაც მინდა აღვნიშნო, საქართველოში არასდროს მსგავსი მასშტაბის სამუშაოები არ ყოფილა ნაწარმოები, ეს არის მართლა ისტორიული ფაქტი და მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენს მოსახლეობას და არა მხოლოდ ჩვენს მოსახლეობას ექნება საშუალება უახლოეს პერიოდში რიკოთის ამ მნიშვნელოვანი მონაკვეთით ისარგებლოს, დასასრულს უახლოვდება სამუშაოები და სულ ალბათ უმოკლეს ვადაში მოხდება კონკრეტულად ამ მონაკვეთის გახსნა. მინდა ყველას დიდი მადლობა გადაუხადო ათასობით ადამიანს, ვინც წლების განმავლობაში დაუღალავად შრომობდა იმისთვის, რომ ეს პროექტი განხორციელებულიყო. უაღრესად მნიშვნელოვანი მონაკვეთია, 6.4 კილომეტრია, ფაქტიურად უკვე ავშენებულ ავტობანს, რომელიც მოდის სურამამდე, აერთებს რიკოთის მონაკვეთს. ყველაზე კრიტიკული მონაკვეთია ეხლა მთელ ინფრასტრუქტურულ გზების ნაწილში, ესე ვთქვათ, სამუშაოები აქტიურ ფაზაშია, დასრულების ფაზაში ვართ, როგორც ხედავთ, ბევრი სამუშაო პარალელურად მიმდინარეობს. ხუთი გვირაბი გვაქვს, 11 ხიდი გვაქვს, ყველა გვირაბი აშენებულია, ყველა ხიდი აშენებულია, მიდის სამონტაჟო სამუშაოები. აღნიშნული სამუშაოები როგორც მუნიციპალიტეტისთვის, ასევე რეგიონისთვის და საქართველოსთვის მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ მოწესრიგდება საგზაო ინფრასტრუქტურა, ასევე ჩვენ მოსახლეობას გაუმჯობესდება გადაადგილება, რა თქმა უნდა, აღნიშნული მონაკვეთის გახსნა შეამცირებს როგორც დროით გადაადგილების რაოდენობას, ასევე უფრო კომფორტულად მოუწევს ჩვენ მოსახლეობას გადაადგილება და დარწმუნებული ვარ, რომ ამ სიკეთით ჩვენი მოსახლეობა ისარგებლებს ახლო მომავალში. კი, საკმაოდ რთული მონაკვეთი იყო გეოლოგიური პირობებიდან გამომდინარე. საკმაოდ კარგად დავძლიეთ ეს მონაკვეთი, ეს სამუშაოები და სავარაუდოდ რამდენიმე თვეში უკვე მონაკვეთი გახსნილი იქნება და მზად იქნება ტრანსპორტის გატარებისთვის რა.